მოგესალმებათ მთავარი რატომ დამავიწყდა ჩემი სახელი, ბრო. მოკლედ, ინგლისურად თუ ჩაწერთ YouTube-ში მთავარ პანდას, ამოგიგდებთ ნატალიას არხს. ანუ ნატალიამ გააკეთა YouTube არხი. და დღეს შეგვემატა ორი ახალი იუტუბერი. ხო რა, ორი ახალი იუტუბერი. ბარბარე და ისა, მეგობრებო, ეხლა ბარბარე იღებს პირველ ვიდეოს, ნატალიის პირველი ვიდეოს. გამოიწერეთ არხი აუცილებლად ორივესი, დღეს ვგანახავთ ორივეს არხს. ნუ მე მალე მოვჩვევ იმათზე ვიდეოს გადაღებას, იმიტომ რომ ამაზე უკვე პროფი ვარ, იმიტომ რომ ვიცი როგორ უნდა გააკეთო ედითები, მედითები, ჩმედითები, ანუ მოკლედ ყველაფერი გავიგე, ვისწავლე ჩემი და დღეს ვასწავლე ჩემ მეგობარს პირველი ვიდეოს გადაღება. ან რაღაცა ჩემი აზრით ბარბარეს კარგად არ იმას იზავს, რაღა. ხო, ეხლა დამინაკა ნატალიმ რაღაცა მკითხა, ნუ პირველი ვიდეოა და მაინც და ხო, ანუ მეტი რა გითხრათ, მოკლედ გამოიწერეთ, ეხლა განახებთ ორივეს არხს, იმედია ნატალიმ უკვე არხი თვითონ გამოაქვეყნა არხი. დიდი იმედები მაქვს. მეგობრებო, თქვენ არ დავიწყოთ. გამოიწეროთ ჩემი არხი, ასევე ნატალისი და ჩემი მეგობარი ბარბარესი. ნუ ანის ჯერჯერობით YouTube-ი არა აქვს, არ გაუკეთებია. მაგრამ მეტყვი რომ იმედია გააკეთებს. იმიტომ რომ ყველა ვართ იუთუბერები ქალბატონი ანის გარდა, ვინცაც მეთქი ვიცნობ ჩემ სამეგობროში, ყველა იუთუბერები გავხდით და ერთი ანიღა გვაკლია ეგეც და ეს იუთუბერობა არაფერს არ მოგიტან. აი უბრალოდ ვიდეოები გექნება და გამოწერები გექნება, ფანები გექნება და მეტი არაფერი. ნუ მე უკვე ორი წუთია ვიდეოს ვიღებ და ეხლა მალე გავყიდო, მაგრამ მაინც ნუ არა უშავ. ბარბარეზე ძალიან ვღელავ, ნუ ნატალიზე არა, იმიტომ რომ ნატალი მიცის უკვე როგორ უნდა გააკეთო, იმიტომ რომ აი ეს აპლიკაცია სხვა დროებშიც გამოუყენებია. ეს ვეღარ. ხო და ნუ ნატალიზე დიდად არ ვღელავ, მაგრამ ცოტა მაინც მეღელვება ორივეზე. ნუ უმეტესად მეცინება, მაგრამ ბარბარეზე იმედია ბარბარე ყველაფერს კარგად გაიგებს. ნუ ხშირად გვექნება მოკლე ვიდეოები, იმიტომ რომ ნუ დიდი ვიდეოები როგორ უნდა დადოთ, ეგ აღარ ვიცი მე. პირდაპირ პლანშეტში გაკეთებული მქონდა რატომღაც. თქვენ გამოიწერეთ ეხლა ორივეს არხი და მოდი სანამ ვისაუბროთ სხვა რამეზე, სანამ ისინი ჭორიკნობენ იქ რაღაცას იღებენ, ჩვენ აქ რაღაცეები გავაკეთოთ. მეგობრებო, ამ მთავარი სახელს აუცილებლად დავდებ, რომელიმე ვიდეოში ხა კაცო საღელვებელი მაქვს დღეს ჩემი და ნუ ეხა მეგობრებო, რაზე გეჭურავოთ? რავი, რაზე გეჭურავოთ? ხო, ნატალის არ უნდოდა თავიდან არხის გაკეთება. მერე აღარ მოუნდა, მერე თავიდან მერე მოუნდა. მოკლედ 1000 რაღაცა გადავიტანეთ, რომ ნატალის არხი გაეკეთებინა ხალხო და ძლივ ეს დავიმსახურეთ, რომ ნატალის არხი გააკეთეს. ნატალის არხი უკვე აქვს, შეგიძლიათ გამოიწეროთ, ბარბარესაც შეგიძლიათ გამოიწეროთ. თქვენ არ უნდა გავიწყდეთ, რომ ანუ კომენტარები დაუტოვოთ, მიხარია, რომ ნუ სხვას რო კომენტარს უწერენ, ეგეც მე მიხარია, მეც მიხარია, რომ კომენტარს მიწერენ და მოკლედ აი ასეთი რაღაცეები. ვიდეოს იმედია ნახვები ექნება, ჩვენი გამომწერები გადავლენ ასევე იმ ორის გამომწერები გახდებიან და მოკლედ აი ეს. ხო, ნუ ხშირად ეხა ამ ვიდეოში მეტად რაზე გავისაუბრებ, გარდა იმაზე, რომ რავი რა, რაზე ვისაუბრო? ხო, მოკლედ ეხა მოდი განახებთ უკვე არხს. უშუალოდ მინდა გადავიდე არხის, რომ განახოთ, არხი რომ განახოთ. მაგრამ აუცილებლად გამოიწერეთ და დალაიქეთ, ახლა კიდე განახებთ არხს. ეს არაფერი. ხო, აი ამ ბიჭზე გეუბნებოდით, სხვათა შორის, ჩემი მაგის გამომწერი ვარ, თქო. გადადით და გამოიწერეთ, ვისაც არ გყავთ გამოწერილი. რა მოხდა? მთავარი პანანა გავიგე, ჩემი კაი ნიკოლაი ხო მივხვდი, გავიგე, აი. ვაიმე. მე რა ხდება? მთავარი პანდა, მთავარი პანდა. მთავარი პანდა, აი რატომ არ მინდებს? ქალბატონის არხს. ფისი პანდა. ფისი პანდა. რა ხდება ხალხო? ნატა. პანდა. აუ ხალხო, სად არის ნატალი? მთავარი პანდა, პანდა. რვა გამომწერი, არა, სად არის? რატო არ არის ნატალის არხი? ვერ ავპოვნებ ხალხო ამ ბავშვის არხს, იმიტომ რომ ალბათ ვიდეო ჯერ არ დაუდია. ვიდეოს ვერ დადებს, შეგატყობინებთ. ახლა კი ბაი. გამოიწერეთ ორივეს არხი. ნუ მეორეს მაინც განახებთ. ნუ როცა ჩავწერთ. ამოგვიგდებს აი ბარბარეს აქა. გამოვიწეროთ. და ხო, ეს იყო. ახლა კი ბაი.